მოგესალმებით მეგობრებო. ფილი ლამაზი და მშვენიერი ქალაქი ქუთაისიდან, мама ქალაქიდან, როგორც თქვენ იცით და როგორც ყველა მოიხსენიებს და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ მქონდა ესეთი სიტუაცია, რამოდენიმე დღის უკან გადავიღეთ ჩატრულეთი, ჩატატენატრივის სტრიმი მქონდა და ჩატატენატრივის სტრიმზე შემოქვა ერთი ძალიან პატიოსანი შრომელი, ალალი ბიჭი, ზურა სახელად, ტყიბულის სოფელი, ჭყემში მაცხოვრებელი და ცოტა ფიზიკური მდგომარეობა გამომდინარე გამებადა კითხვა მასთან დაკავშირებით, თუ ვარჯიშობდა თუ არა ის და ნუ რაღაცა სიტუაციები ამიცნა მან, რომელსაც აუცილებლად ნახავთ კადრში ახლა თქვენ ჩატატენატივის ვიდეოს, თუ საიდან დაიწყო ეს ისტორია რა. გამომარჯოს. ვარჯიშობს ან მეძმა? სტილო როვი ვარჯიშო რა, თახა არ მოხდისო. ბიჭო, არ მე სახლის პირობებში რა, მე რომ ვარჯიშობ ისე. არასწორი ვარჯიშით მე კი ნაკუნთი ვარ, ხერხემალი და ვიზი. რამდენი წლის ხარ? 28. ადაო, ბაგარ ჯანზე ხარ? რა ჯანზე ხიპი მაქვს არიელი. ხიპი მეც კი მაქვს, მაგრამ არა რომ დავარტყა, მოუტყან ვაჭედებ ეგრევე ტრაკი ჯდება ძირს. 28 წლის ადამიანი, ნუ ერთხელ მაქვს საშკუბარი. აი ჯერე. არა, ერთხელ არა მაქვს, ერთი 10 ჯერ, 15 ჯერ მაინც მექნება, მაგრამ. სიმაღლეში რამდენი ხარ? 82. მეტრა 82. მე და 2 სანტიმეტრით მაღალი ყოფი ხარ ჩემს ეს. არ ვარჯიშო, ნუ არ სვა მარვეწები, ნუ დავითქა ხახში ვარჯიში და ტრენაჟორებს და რაღაცაზე პოსტა ფულინა რაღაცა ამ ყოფს. საცხოვრობ. ეგერებულავს ხოლო. ტყიბულის რაიონია. შენ გენაცვალეს მო. მოგისმინე, ზმობას გაფიცე, მართლა მაგარ რაღაცას გთავაზე. ზმობას გაფიცე, მართლა მაგარ რაღაცას. ეგ სვა მითხრა, ეხა და გისმენდი. გამორთ ერთი წუთი ეგ. აი, გავაპაუზე. მისმინე ეხა. შენ ქალაქში ცხოვრობ ტყიბულში? არა, ტყიბულის რაიონში ვცხოვრობ. 17 კილომეტრია. მაგ ქუთაისიდან და ტყიბულამდე 1.2 კილომეტრია რა. მომისმინე აგერ ერთი წუთი. სად გირჩევნია ეხა შენ? ტყიბულში არის დარბაზი ტრენაჟორები? ტყიბულში არა, ტყიბულში არ დავდივარ, მაგ ქუთაისში არის. ქუთაისში არის ტრენაჟორების დარბაზი. არის დარბაზი, თან სერიოზულია რა. მომისმინე კაროჩე ეხა შენ. თუ ხარ შენ თან ახმა, მე ეხა მალე ვაპირებ საქართველოსთან წასვლას. ახალი წლის მერე დღეებში და ძალიან მალე რა. კაროჩე, თუ ხარ შენ თანახმა, რომ ეგეთი რაღაცა გავაკეთოთ რა. მე იმენა YouTube-ზე ხა მიყურებს 1000 კაცი. კაროჩე, შენ თუ ხარ თანახმა იმის, რომ ჩვენ ერთად მივიდეთ რომელიმე ტრენაჟორების დარბაზში, ყვაზე ხარ და დაველაპარაკოთ მენეჯმენტს იტოში, რომ მე გავუკეთო პიარი, ვიდეო გადავიღოთ ჩემთვის, ანუ ჩემ არხზე დაიდება ეგ ვიდეო და დავაფიქსიროთ 1033 კაცს გვიყურებს ეხა პირდაპირ ეთერში. ამ ვიდეოს ამოვჭრი და დარბაზის მარკეტინგულ მენეჯერი ვინც არის იმენა ვანახო უნდა რა, ადმინისტრატორს. 1065 კაცი ყავს სტრიმზე. მე ვანახებ იმენა ამ ვიდეოს, თუ დამთანხმდა ძმაო, შენ იმენა უფასოდ ივარჯიშებ იქ. და ამ ყველაფერის შემდეგ, მეგობრებო, აი ამ სტრიმის შემდეგ კომენტარებში, ჩატში მიწერდა ერთი ადამიანი ნიკნეიმით ნოცო, სახელს არ დავასახელებ, შეგნებულად იმით ზოგს აქვს სურვილი სიტყვაზე რომ გამოჩნდეს და ზოგს უნდა რომ უბრალოდ ინკოგნიტო დარჩეს და ისე აკეთოს თავისი კეთილი სურვილით, კარგი საქმიანობა რა. რომელმაც მითხრა რომ შევეხმიანეო ინსტაგრამზეო რა, რაღაც წერილი მოგწერეო. როცა შევედი ინსტაგრამზე, დამხვდა ესეც შეთქმულება, რომ მე სრულიად ვაფინანსებ აი მაგ პიროვნების სპორტ დარბაზში ვარჯის იქამდე სანამდეც საჭირო იქნებაო და მოგეხსენებათ, რომ მე ძალიან გახარებული ვიყავი, ძალიან აქტუალური ვიყავი ამ დროს ჩემი სტრიმის მეშვეობით. ადამიანი გამოჩნდა, რომელმაც სურვილი გამოთქვა და ეხმაროს ესეთ პატიოსან და მშრომელ ადამიანს, რომელსაც სურვილი აქვს ელემენტარული სპორტ დარბაზში ტრენაჟორებზე ივარჯიშოს და თავისი ფიზიკური კონდიციები აიმაღლოს რა. ეხა ვიმყოფები ბალახვანი უბანი არის ესეთი, დაისმება ჩემზე გასაკეთებით. ბალახვანი არის უბანი, სადაც არის კინეზის სადგური და ტყიბულიდან ზურა, რომელიცაც უნდა შევხვდე და მივიდეთ დარბაზში ერთად, უნდა შევხვდე ჩამოვა მატარებლით და ველოდები სადგურთან, სადღაც დაახლოებით
წუთი წუთზე 5 წუთში 10 წუთში უნდა შემოვიდეს რა. და ასევე გითხრათ რომ დღევანდელი ვიდეოს გადაღებაში მეხმარება სტუდიო სოპრანოს ჯგუფი, რომელიც მდებარეობს ქალაქ ქუთაისში ნოდა დუბაძის 40 ნომერში. რა ვიცი მეგობრებო, ძალიან პროფესიონალური ჯგუფია, ძალიან პროფესიონალები არიან თავის საქმის, ფოტო, ვიდეო გადაღება, მონტაჟი, კლიპები, ასე შემდეგ. შეგიძლიათ ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით ამ სფეროში შეაცოთ ეს უნიჭიერეს და ხარისხით მაღალ დონეზე მყოფი ადამიანები და მოკლედ მეგობრებო, ვიყავი პორტარბას გალილეოში, ფიტნეს კლუბში. სადაც გავესაუბრე მენეჯერს, გავესაუბრე თანამშრომელს და შევაქანხმეთ ნუ ყველაფერი ისე, როგორც აჭირო გავაცანი სიტუაცია თუ რა ვითარება არის, რა მოქმედება არის და ასე შემდეგ. შეგახსენებთ, რომ ჯგუფი სტუდიო სოპრანო მეხმარება დღევანდელი ვიდეოს გადაღებაში, რომელიც სტუდიაც იმყოფება ქალაქ ქუთაისის ნოდა გუმბათის 40 ნომერში და გავაგრძელებთ ახლა ამ დარბაზე საუბარს. ნუ აუხსენი სიტუაცია და დამთანხმდნენ ყველაფერზე, სამთვიან აბონიმენტს გვებულობთ წინასწარ, შემდეგ უკვე სხვა დანარჩენსაც მოვაგვარებთ, როგორც დავყვეთით ზურას და გადავყვეთით და ძალიან კომფორტული და ძალიან მისაღები სპორტარბაზია და ასე რომ გირჩევთ რომ შეხვიდეთ და აიღოთ აბონიმენტი, მისაღები ფასებიც არის და ივარჯიშოთ ნორმალური, კარგი, პროფესიონალი, ადეკვატური ტრენერები ყავთ და ძალიან კარგი პერსონალი და ძალიან კარგი გარემო. რაც თავარია ვარჯიშს, რაც ხდება, ძალიან მაგარი მუსიკები უკრავს ისე და მოტივაციაზე მოყავხარ აუცილებლად და ასე რომ გირჩევთ რომ შეხვიდეთ ისინი და აიღოთ აბონემენტი და ევარჯიშოთ. აკი ზურა ჩამოვა, შეხვდები ჩვენ მეგობართან ერთად ვარ აქ და ვიყოფები და ანუ დაველოდები და მოვა რა ჩვენ წუთზე და ნახავთ რა და შევათ ერთად და ერთად გავასნოთ სიტუაციას, გავასნოთ ამსობლებს, გავასნოთ თუ რა და როგორ და როდიდან დაიწყო და ჩვენ უკვე ზურაბი გვანახებს მე შეიძლება აგლობის მისაც ზურაბი შედეგი. We'll be right back.
მოკლედ მეგობრებო, ახლა ზურას ანახებს მენეჯერი, ანუ ისტორი და როგორ გამიგაცნოს შიდა სამზარეულო საქმეა, რა ფინანსორებია, ასე შეგვიდა ყველაფერს. ახლა და ახლა შეგვიდა. გავხსნით კიდევ გავავრცელებ სხვების გახარებას და ალბათ ვერ იცით მომავალ ვიდეო.